ჟურნალისტების დაპირისპირება გურიაში ლანჩხუთში რეალ ჟურნალისტმა ინფო გადამღებ ჯგუფს კატეგორიული ტონით მოთხოვა პასუხის გაცემა სხვადასხვა კითხვებზე მათ შორის ვისი მთავრობა ხართ საიდან მოხვედით ვინ გაფინანსებთ რაში გაწყობთ ამ დანგრეული შენობების გადაღება რას პირდებით ხალხს ვინ მოგისყიდათ როგორც ჩანს ლანჩხუთში ინფო არსებობენ გარკვეული წრეები ისე შეაწუხა რომ ამჯერად ამზით რანიზახეს ინფო გადამღები ჯგუფებისთვის მუშაობაში ხელი შეშლა მაგაზე დაწვილეთ პასუხს გაქცენა ჩემი ჯგუფის წევრი. აი თქვენ თუ პასუხეთ ეხა მანამდე. ეს გადამაგებინა რა. არა რატო? აი ვინ გაფინანსებთ? საიდან ხართ? საიდან მოხვედით? თქვენ ვინ გაფინანსებთ? ჩემ მე დაგისით ეკითხოთ თქვენ პასუხი. აი ამას აი მე დაგაფიქრე. აი ამას მიზეზ რა. ხალხს რა ინფორმაციას დაწვით? რას აწვით ხალხს? რომ მიდიხართ რას ეუბნებით? არაფერს არ ვეუბნები. ოცნების კოშკებს უგებ. მე ოპერატორი ვარ და ასე რომ არაფერს არ ვეუბნები ხალხს. დაწვილებ, შეგიძლია ჟურნალისტ მიმართო. ეს სახლს გადაუღე რა დღეშია სახლი. ეს არ უღებ. რო დაანგრიებ, გადაუღე. პოლიტიკაში თუ არ ერევით, რატო იღებთ ამ შენობებს? რაში ჭირდება თქვენ დირექტორს ეგ? რაში ჭირდება? რატო მიგვნებთ კითხვას? ამ დანგრეული შენობებს. რატო რაში გაწყობთ ამ დანგრეული შენობების გადაღება? KKG ახალი სარგენტო რომელიც ჩვენო ქართლში ინფოცხრის ჟურნალისტებისთვის საქმიანობაში ხელი შეშლითაა დაკავებული. კადრებში კარგი ჩანს როგორც ცდილობს წვანე მაისურიანი გოგონა რომელიც ლობობს გარეშე მიკროფონით სარგებლობს მიიღოს პასუხი ინფოცხრის ჟურნალისტებისგან შეკითხვებზე მაგალითად რა არის დედაქციური მეთოდი ვინ იყო ჯეტ ლონდონი რა არის და უედგეიტი გოგონა რომელიც სავარაუდო სახელია ნინო კაპანაძე ინფოცხრის ჟურნალისტს შეურაცხყოფას აყენებს და მის დაუნათლებლობას უწოდებს. შენ იცი თუ არა რა არის დედუქციური მეთოდი? შენ ხარ ჟურნალისტი და მოგეთხოვება რა უნდა იყოს. შენ თუ ამ კითხვაზე მიპასუხე, მე თქვენის აგენტოს წინაშე პირობას დო რომ ყველა კითხვას გავცემ პასუხს. დედუქციური მეთოდი რა არის? დედუქციური მეთოდი. აი, უეტერგეიტი რა არის მითხარი? აი, მაშინ მეტო, მითხარი ჯეკ ლონდონი ვინ იყო და დავამთავრე ლაპარაკ. ჯეკ ლონდონი, გაუნათლებელი რო ხარ იმის? პროფესიით ხარ ჟურნალისტი. ჟურნალისტი კი საფუძვლები იცი? კი, კი. რა არის დედუქციური მეთოდი მითხარი? დედუქციური მეთოდი რა არის მითხარი? მითხარი, მაინტერესებს რა არის დედუქციური მეთოდი იცი? მე ვიცი რომ შენ გაქვს 9 კლასის ატესტატი. 9 კლასის. შენ გაქვს 9 კლასის ატესტატი. უბრალოდ აზე უნდა გიყურო. მიპასუხე. რა არის დედუქციური მეთოდი? იცი რა არის დედუქციური მეთოდი? მიპასუხე. შეხარ გაუნათლებელი ჟურნალისტი.